Batumis ხელოვნების მუზეუმში Batum Lazetice და ჩრდილოეთ ამერიკის მიტროპოლიტ Dimitris Lotso კურთხევით დეკანოს Nicolas Metrevelis პერსონალური გამოფენა იმართება და მთვალიერებელს მუზეუმში სულ 22 ხატის 15 ფერწერული ტილოსა და ამდენივე გრაფიკული ნამუშევრის ნახვა შეიძლება. Მუზეუმის თანამშრომლების ინფორმაციით ორკვირიანი გამოფენა 10 ნოემბრამდე გაგრძელდება. Დეკანოსმა Nicolas Metrevelმა საქართველოს მასშტაბით რამდენიმე ტაძარი მოხატა, მათ შორის ბათუმში წმინდა თამარ მეფის, წმინდა ნიკოლოზის და ქობულეთში ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანი სახელობის ტაძრები. მოდიან სკოლებიდან მოყავთ ბავშვები და ათვალიერებლად ნამდვილად უნდა ჩატარდეს ისეთი გამოფენები, სადაც ღვთისმშობლის ყველა წმინდანებია გამოსახული და ლოცულობს ხალხი და მშენებლია და დახულობი. Salut, mulțumesc. Dumnezeu le gămufină. Cărbiaro, așa te gămufină cu șirat chatardes. Ansa cu trei momente suna. Ai pentru să vii n-a xate vida. Ai ușa an cărbiaro. Achal gazne vădini. Da, atvali rândul n-a xon. Este n-am șeurit.